გადავიდეთ მეგობრებო სანდროს პრეზენტაციაზე. სანდრო პრივიძე, Game Industry and You. გამარჯობათ, მე სანდრო პრივიძე, ვინც უშინ არ იყავით ეს პირველად მოხდით. კითხვები თუ იმეს რამე გექნებათ, აუცილებლად გიპასუხებთ, უბრალოდ ჯობია რომ დამუშავოთ პრეზენტაციის ბოლოს, რომ რაღაცასაც ამასაც ჩაიაროთ ალაგებულად და კითხვებსაც უფრო ორგანიზებულად გავუწევთ პასუხს. რა შეეხება ამ პრეზენტაციას, კი ვიფიქრე რომ გამეკეთებინა რაღაცა მცირედი სტატისტიკა მაქვს დამედოვან რაღაცა ჩართები და ასე შემდეგ, მაგრამ პრინციპში პირველ რიგში ეს არც ისე საინტერესო არის ამის ყურება, მეორე რიგში მაინც აზრი არ აქვს ამის დადებას, თუ რატომ ცოტა ხანში ვწვავ. მოკლე ისტორია უბრალოდ ეს ინდუსტრია საიდან დაიწყო, შეიძლება ჩვენ მithumet ეს ჩემი ასაკის ხალხს შეექმნეს იმის ილუზია, რომ ეს ინდუსტრია დიდი ხანია მოდის, არის საკმაოდ ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი 20 წლის წინ თამაშობდით რაღაცა DOS-ის სისტემაზე რაღაც ვთქვათ ჰანტერს ან რაღაც ეგეც და ნუ გახსოვს რომ ანუ ვთქვათ დიდი ხანია ეს თამაშები მოდის რეალობაში 20 წელი და 30 წელი ინდუსტრიისთვის არის აბსოლუტურად არაფერი. უბრალოდ თამაშების ინდუსტრია ვითარდება კოსმოსური სიჩქარით და აი ეს სამთვალა ნახტომი რაც გვაქვს რომ ვთქვათ ადრე იყო რაღაცა დონის გრაფიკა მაგალითად და შეზღუდული გეიმპლეი და ასე შემდეგ და დღეს უკვე ვირტუალურ რეალობაზე გადავდივართ, ეს არ ნიშნავს იმას რომ ინდუსტრია არის ჩამოყალიბებული. იგი ვითარდება ძალიან ჩქარა და არის ძალიან ქაოტური. ნუ ეს წლების ვხედავთ, დაახლოებით ინდუსტრია დაიწყო 70-იან წლებში. 84-ში ვიხილეთ ერთ-ერთი პირველი ცნობილი და ესეთი თამაში, რომელმაც მოიჭრა მთელი მსოფლიო, რაც იყო Tetris-ი, მაგრამ გარდა 70 მილიონი იუნიტი, რაც არის ძალიან დიდი ციფრი, მით უმეტეს 84 წლისთვის. 90-იანებში უკვე წამოვიდა home სისტემები, კონსოლები, ანუ ეს ამ თამაშმა ასე ვთქვათ გადაინაცვლა ბარებიდან და ეს ატარის დანადგარები რო იყო და ავტომატები განაიცვალა უკვე სახში, რაც უკვე მეტყველებდა იმაზე, რომ ამას მოთხოვნილება საკმაოდ დიდი იყო, რამაც კომერციული წარმატებისთვის მიეწია. და ხო, და ასევე 90-იანებში წამოვიდა სამგანზომილიანი გრაფიკები, რაღაც ძალიან დიდი არეალი გაუხსნა, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას და რის გაკეთება შეიძლებოდა კომპიუტერულ თამაშებში. 2000-დან მოყოლებული უკვე დაიფოქა ონლაინ გეიმინგი, რამაც ასე ვთქვათ ინდუსტრიის ერთ-ერთი განშტოება შექმნა, რაც არის კიბერსპორტი. და ძალიან ბევრი ხალხი გაერთიანა ამითი და ჩამოაყალიბა კულტურა, რაც გახდა ძალიან დიდი ნაწილი ასე ვთქვათ პოპ კულტურის ზოგადად ახალგაზრდობაში. და არა მარტო ახალგაზრდებში, არამედ უკვე დღეს თითქმის ყველა ასაკის ადამიანში. 2007-ში iPhone-მა ძალიან წინ წამოწია mobile gaming-ი და ეს mobile gaming-ი დღეს უკვე ძალიან მაღალ დონეზე არის განვითარებული. ასე ცოტა ხანში ვთქვათ რატომ. დღევანდელ დღეს უკვე გვაქვს 8 თაობა კონსოლების, ყველაზე ახალი თაობა არის PlayStation 4, Xbox 1 და Wii U. 70 მილიარდიანი ინდუსტრია. ეს არის ყველაზე ჩქარა განვითარებადი ინდუსტრია მსოფლიოში, მედია ინდუსტრიაში. აბსოლუტურად ყველაფერს უსწრებს თავის კატეგორიაში. მობილურებზე რაც ვახსენე, ანუ გვახსოვს ვთქვათ გეიმბოები იყო ძველი და რაღაც კვადრატები დადიოდა ეკრანზე და ასე შემდეგ. მარკედან ნელ-ნელა მივიღეთ PlayStation-ი, PSP, PlayStation Portable, PlayStation Vita გამოვიდა, Nintendo 3DS-ი და ასე შემდეგ. ეს ამან შექმნა handheld-ების მარკეტი. რაც იყო ვთქვათ ცალკე მარკეტი, ესეთი პატარა დივაისების, რომელიც შეგეძლო საასკინაც აგებოდა, თამაშა ამითი საასკინოდა. დღეს უკვე მობილური პლატფორმა ისეთ დონეზე არის განვითარებული და მობილურის ტელეფონის ასე ვთქვათ processing power. რომ ეს უწევს კონკურენციას handheld-ებს, ანუ აი Nintendo 3DS, PlayStation Vita და ასე შემდეგ და სხვათა შორის 2013 წლის სტატისტიკიდან გამომდინარე უკვე უსწრებს. 2014-ში რა ხდება არ ვიცი, მაგრამ ხდება სკალებში ის, რომ უსწრებს კიდევ უფრო მეტად. და ასევე თამაშები გახდა ძალიან დიდი ნაწილი პოპ კულტურის ზოგადად. ანუ ეს აღარ არის
ვიღაცა გამხდარი გაფრთხილებული ტიპის ათვალებიანი, რომელიც ის თავისთან პადვალში და თამაშობს კონტროლ ხანშებს და ახავს გოგო და მეგობრები, არამედ ეს არის უკვე ძალიან დიდი ნაწილი კულტურის. როგორც მოახსენეთ, ეს ინდუსტრია იცვლება ძალიან ჩქარა. შესაბამისად, არ არის კარგი იდეა, რომ ვთქვათ, ჩავხედოთ წელიწადში ერთხელ რა ხდება და იქიდან ვთქვათ, ავიღოთ რაღაც გამოვიტანოთ დასვგან და იმ დასვით ვიხსენებთ წელიწადის განმავლობაში. ეს დაშეცლებზეც არ არის ლაპარაკი, თვეებზე არის. ვთქვათ, წინა 2 თვეში რაღაცა ხდებოდა, შეიძლება და 2 თვის შემდეგ ხდება რადიკალურად სხვა რაღაც მოძრაობა იწყება. ამიტომ ჩემი რჩევა არის, რომ ვისაც გინდა თამაში მოღვაწეობა და ვისაც გაინტერესებთ ეს საქმე game development-ი, აუცილებლად იქონიეთ წარმოდგენა სად ხართ და რა შეხართ, იმიტომ რომ თუ თქვენ უბრალოდ რაღაც სტერეოტიპებზე ააგებთ თქვენ გადაწყვეტილებებს, ასე ვთქვათ, თამაშის შექმნისას და ეტყვით, რომ ხო, აი ვიღაცას იქ რაღაც კოსმოსური ხომალდები მოწონს და მობილურზე ის თვლები ვერდი გამოვიდა და მოდი ახლა კოსმოსური ხომალდი გავაკეთოთ, რომელიც დადის, ეს თლად კარგი იდეა უბრალოდ არ არის. ეს ნუ იგივე რომ გავაიგივოთ, არის რომ ნეოთახში ხართ და ხელებს აციცებთ და არ იცით სად მეგიხართ. ანუ ძალიან საჭირო არის რომ იცოდეთ ინდუსტრიაში რა ხდება ამა თუ იმ მომენტში. ერთ-ერთი მაგალითი არის მაგალითად რომ თვითონ იუზერების ჩართვის მექანიკა, ან თამაშის გავრცელების მექანიკა, ან ფულის გაკეთების მექანიკა ყოველთვის იცვლება. ანუ არ არის ვთქვათ ის მომენტი აღარ არის რომ თამაში გავაკეთეთ, დავადეთ $20, მაღაზიაში დავდეთ, პაბლიშერთან კონტრაქტი გავაფორმეთ, იმათ დისკები დაბეჭდეთ და დადო და ხალხი მიდის კიდულს. არსებობს მილიონაირი გზა, როგორ გავაცხოვოთ თამაში, როგორ მივიტანოთ იგი იუზერამდე. და ანუ ეს არ არის რაღაცა ფიქსირებული ჩარჩო, თქვენ შეგიძლიათ ვთქვათ მოიფიქროთ რაღაცა გზა, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ იუზერები ჩართოთ სწრაფად, ჩართოთ ბევრი იუზერი და თქვენ თამაში იქნეს შემჩნევად. მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის Valve რასაც აკეთებს ხა Dota 2-ის კლიენტი ან Steam-ზე არის მიგმული Dota 2-ის Dota 2 თამაში არის კიბერსპორტული ასევე და მონეტიზაციის სისტემა არის შემდეგნაირი, რომ თვითონ Valve არის არ გახდენებს Dota 2 არის უფასო, შეგვიძლია თამაში უფასო. მაგრამ ასევე აქვს სტორი გაკეთებული, სადაც შეუძლიათ თვითონ იუზერებს შექმნან რაღაც მოდელები, დედაში გაკეთებული, თქვათ ან აქსესუარები, დაადონეს, დაადონ ფასი და მიყიდონ ერთმანეთს. ანუ Valve უბრალოდ აკავშირებს იუზერებს. ეს იუზერები უკვე ერთმანეთში ვაჭრობენ ამ ასე ვთქვათ რაღაც ვირტუალური რაღაც დასწრელი იქნება, ხმალი იქნება თუ რაც იქნება. და ძალიან მაგარი მონეტიზაციის სისტემაა, იმიტომ რომ Valve აქედან იღებს რაღაც ძალიან მცირე პროცენტს და იუზერებს აქვს იმის შეგრძნება და რეალურად ეგეც ხდება, რომ ერთმანეთში ვაჭრობენ. ეს უბრალოდ აძლევს მათ პლატფორმას და ძალიან მაგრად მუშაობს. აკეთებენ ძალიან დიდ ფულს. ანუ ეს ერთ-ერთი მაგალითია იმისი, რომ შეგიძლია რაღაც მოიფიქრო ესეთი, გააკეთო და ის იმუშავებს თუ გაითვალეს სწორ დროს. ამისთვისაც რა თქმა უნდა შეგდებათ იცოდეთ ინდუსტრიაში რა ხდება. ამა თუ იმ პერიოდში. რა თქმა უნდა ყოველთვის შესაძლებელი არ არის, რომ გქონდეთ, რა ვიცი, ამომწყურავი ინფორმაცია სულაც რომ ვთქვათ დაждეთ და დაიწყოთ კითხვა ყოველდღე მთელი დღე, მაინც ეს ბოლომდე ვერ გაიგებთ. და ნუ ეს ნორმალურია, ამას არც არავინ არ აკეთებს, არავინ არ ზის და მთელი დღე არავინ არ კითხულობს მაგას მასე, მაგრამ რეგულარულად მაინც სასურველია, რომ შეხვიდეთ, ნახოთ რა ხდება, რა ტრენდი იწყება, საქმის ინდუსტრია. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ძალიან მაგარი შანსი გაიჩნდეს და მაგარი იდეა მოგივიდეს ამასთან დაკავშირებით და ეს იდეა ვეღარ განახორციელოთ, იმიტომ რომ ეს გააკეთოს ვიღაცა სხვა, იმიტომ რომ თქვენ არ იცოდით, რომ ეს ხდება და დროზე ვერ დაინახეთ opportunity, ასე ვთქვათ. ესეთი კაი გზა ამის გაკეთებად არის RSS feed-ი. ანუ ძალიან ბევრი ვებსაიტიდან просто RSS რო წამოიღოთ, ახალი ამბები და ვთქვათ მასე RSS feed-ზე კონდეთ მიგული. ტრენდებს რა შეეხება, რამდენი მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად, აი მე სუბოლო თაობის კონსოლებს რა შეეხება, ეხლა იწყება ძალიან დიდი და ასე ვთქვათ აქტიური ალღა indie development. Indie development ნიშნავს independent development, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ არ ყავს აუცილებლად ვთქვათ publisher-ი და ვიღაც დამფინანსებელი და ვიღაცას დამოკიდებული არ ხარ და კონტრაქტი არ გაქვს, არამედ ზიფხარ და შენთვის აკეთებ შენ თავს. ხარ დამოუკიდებელი. მაგას დამოუკიდებელი development. ამ
დიდმა კომპანიებმა გაიაზრეს ეს, დაინახეს ეს ტრენდი და არიან ძალიან indie-friendly, რასაც ვქვი. რაც ნიშნავს შემდეგს, რომ იმის მაგივრად, რომ შენ ადრე გიწევდა რაღაცა ძალიან თეორი პირობის თქმაყოფილება და რაღაც კონტრაქტების გაფორმება და ეს კონტრაქტები ძირითადად ისეთი იყო, რომ დეველოპერი ყოველთვის იჭრებოდა და ყველაფერი მიდიოდა publishers. იმიტომ რომ შენ არავინ არ იყავი დიდად, რა ხარ ვიღაც პროჟას, ეხლა შენთან პატუაში გინდა გააკეთე, გინდა ნუ გააკეთებ. მე მაინც არ ერთთან მილიონობით დოლარს დებ და ვაკეთებ რაღაც ბლოკბასტერებს. ეს აღარ არის დღევანდელი სიტუაცია. რამდენიმე მიზეზის გამო პირველ რიგში ნებისმიერი მარკეტი განიცდის ციკლებს და კომერციული ეს დიდი ბლოკბასტერები ხალხს მობეზდა ეს ერთი. მერე ეს მეორე დეველოპმენტი პრინციპში ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით უფრო დაწვრილებთ, აღარ გადავყავ იმას. ერთ-ერთი ტრენდი ისე და ისე არის ის, რომ თავარი კონსოლები არიან ძალიან indie-friendly დღეს და შესაძლებელია, რომ თქვენი თამაში თუ კაი თამაში გააკეთეთ იდოს PlayStation 4-ზე ან Xbox 1-ზე. ეს არის ძალიან მაგარი პერიოდი indie development-ისთვის და ეს გაითვალისწინეთ. შეიქმნა ახალი მარკეტი, სრულიად ახალი მარკეტი, რაც არ არსებობდა პრინციპში რა ერთი წელიც არ არის, ხომ ერთი წელი. რაც შეიქმნა, ეს ორი პროექტი არის დაფინანსებული Kickstarter-ზე. თუ იმის ახსენია, Kickstarter-ი არის საიტი, სადაც შენდებ რაღაცა იდეას და თუ საკმარისი დაფინანსება მიიღებს რაღაცა დროში, 30 დღეა მე მგონი, მაშინ იმპულსივებ და აკეთებ პროექტის გაკეთებას იწევ. ეს მარკეტი არის მიკროკონსოლები. რაც ნიშნავს შემდეგს, რომ PlayStation 4-ის და Xbox 1-ის და შემდეგ იმის მაგივრად, იპი გაცილებით ნაკლებ ფულს იღებ შედარებით სუსტ სისტემას, მაგრამ ამ სისტემას შეუძლია რაღაცა გარკვეული დონის თამაშების გაშვება. და როგორც მოგეხსენებათ, indie თამაშებს ისედაც არ ჭირდებათ რაღაცა ძალიან გიჟური processing power და ამ შემდეგ, იმიტომ რომ ელემენტარულად 10 კაცი ვერან არც გააკეთებს ისეთ რაღაც ძალიან გრაფიკულად დადრექულ თამაშს. ამ ტრანსფორმს უფრო ძალიან ბევრი indie თამაში არ მოითხოვს ძლიერ მონაცემებს. და ამ შეუძლიათ მაგის გაშვება და ანუ ზუსტად ისე და ისე indie ტრენდმა შექმნა ეს მარკეტი. ანუ ამის საჭიროება გაჩნდა, ვიღაცამ ეს დაინახა და გააკეთა ვთქვათ OVR. ვიღაცამ გააკეთა OVR, მე ვიღაცამ დაინახა ეს, ასევე გააკეთა GameStick. და ეს მარკეტი ახლა ნორმალურად შეიცვალა. ეს მარკეტი ყალიბდება ეხლა დღეს. ეს ძალიან კარგი თვარი, მაგალითად რომ ვთქვათ დაიწყო ფიქრი ამაზე რა შეიძლება ამაზე გააკეთეს, იმიტომ რომ ეს არ არის ჯერ ისეთი გადაჯერებული თამაშებით და არ არის ეს მარკეტი ძალიან დატვირთული. დღეს ხვალ შეიძლება იყოს დატვირთული. მაგრამ გეუბნებით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ იმოქმედოთ დროზე და იმოქმედოთ მარკეტიდან აღებული ინფორმაციის შესაბამისად. ძალიან დიდი ხონა არ გამიგოთ არასწორად. ეს მე არ გულისხმობ იმას, რომ გახდით კომერციული ტიპები, რაღაც ავტობი გაიგეთეთ და ეს კრეატიულობა და ის დაკარგეთ არაერთი შემთხვევაში. უბრალოდ თუ გინდათ ამ ისტორიაში მოვაწეობა და არსებობა და გინდათ ამითი ცხოვრება და არა სხვაგან იმუშაოთ და რაღაც საღამოობით რაღაც აკეთოთ, ეს გჭირდებათ. რომ ასზე იყოს საფრთხე და რაც აკეთებთ. კიდევ ერთი ტრენდი Oculus Rift-ის დემონსტრაცია იყო გუშინ. დღეს არ ვიცი იქნება თუ არა. იქნება დღეს? დღესაც იქნება. აგაგოდეთ ის Oculus-ი გამიგორება ცოტა სხვანაირად, ის არის DevKit-ის Oculus-ი, არის ცოტა ძველი მოდელი, ეს არის ახალი. ანუ ეს და ის პრინციპში ერთი და იგივე რამეა. და მეორე არის Glyph-ი, ვისაც არ ხსენიათ, Glyph-ის ვირტუალური რეალობის პროექტი არის ერთ-ერთი. არის ერთი ნაუშნიკების მაგვარი device-ი, პრინციპში ჩვეულებრივი ნაუშნიკები არის, შეიძლება გეკეთოს და ძალიან მაგარი ხარისხის ხმა, გამოიყენოთ როგორც მუსიკის მოსასმენი მედიუმი და ეს რაღაც რაც არის, რომ ჩამოწევ ამას აქ ლინზები და ანუ თითქმის Oculus-ით მოქმედებს, ოღონდ აქ ნაკლები გრადუსი ხების. მაგრამ ეს პრინციპში არ არის ერთმანეთის კონკურენტები არ არის ესენი, იმიტომ რომ Glyph-ი ცოტა სხვა experience უმიზნებს Oculus-ის სხვას. მაგრამ ანუ ორივე არის ვირტუალური რეალობა. და ამ ტრენდზე ძალიან ბევრი რაღაცა მიებმევა ცოტა ხანში, ანუ ეს არ არის მარტო ის, რომ აი დაჭიქი რაღაცა, საკაიფოა, 5 წუთი წაითამაშე და всё. ეს გადაემევა ძალიან ბევრ სხვა ინდუსტრიას. ამით უკვე არის გაკეთებული ისეთი პროექტები, რაც თამაშებთან საერთოდ არანაირ კავშირში არ არის. просто ანუ ვირტუალური რეალობა ბაზდებს ძალიან ბევრი რაღაც საშუალებას. აი წარმოგიდგენთ პარალელი რო გავავლოთ, იგივე არის, რომ 20 თამაშები გაქვს და ბრახოცებ 3D გაიჩიტა. ხო, აი ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება. ხო, აი ერთი განზომილება მოემატა. იგივე არის ეს. ანუ
ძალიან მკვეთრად ცვლის ეს მედიუმი ინდუსტრიას და ეს ცვლილებები წამოა და ისედაც ეს ყველაფერი არის დაუწერელი არის, არავინ არ იცის რა მოხდება, არის ძალიან ქაოტური. As ინდუსტრიას ახასიათებს, იმიტომ რომ ვითარდება ძალიან ჩქარა. ამას არ აქვს იმის დრო, რომ რაღაც ფორმულა შემოიღო და თქვა, რომ ხო, კაი, ესე მუშაობს და ვიცი რა მოხდება შემდგომს. არ ვიცი. უბრალოდ ვიხელმძღვანელობთ დროადელი აღებული ინფორმაციით. Just to make sure რომ ეს ინფორმაცია აიღოთ და არ დაიგნოროთ. და კიდევ ერთი ტრენდი ვალვი აკეთებს ძალიან მაგარ რაღაცას ჩემი პირადი აზრით. პირველ რიგში აკეთებს SteamOS, რაც არის ოპერაციული სისტემა მორგებული გეიმინგს. ეს რა თქმა უნდა იქნება ყველაფერი Steam-ის კლიენტის გარშემო. ვინც დეველოპერი ხარ, ვისაც გაინტერესებს SteamOS არის Linux-based, რაც შეიძლება გაგიგვირდეთ, მაგრამ ცოტა ჩაეძიებით არის ამის მიზეზი რა თქმა უნდა. Games ეს არ შეიძლება. კიდევ ერთი რამე რაც საკეთებს არის Steam კონტროლერი. ამის ცდელობა ერთ-ერთი არის ის, რომ რაღაცნაირად მოუწოდეთ იმ შეზღუდვას, რასაც გვაქვს joystick-ი, რომ თქვათ FPS ვერ თამაშობ, სტრატეგიას ვერ თამაშობ, იმიტომ რომ მაუსი და კლავიატურა არ არის და joystick-ი ანალოგი ცოტა რთულია ამის მართვა. ამისთვის აქვს, at least ცდელობა აქვს, რომ ამ ცოტა სხვანაირი დიზაინით ეს არ მოხდრას, არ ვიცი რამდენად გამოვად. მაგრამ ფაქტია, რომ ცდელობები არის სერიოზული და მოძრაობაც ამისკენ. და მესამე რასაც აკეთებს Valve პრინციპში ეს ერთი პეკეჯი არის, ანუ ამ ყველაფერს ცდილობენ რომ რაღაც ერთი მიმართულება ჩამოაყალიბონ და ჩემი აზრით გამოვუათ, იმიტომ რომ იქცევიან ძალიან სწორად ბევრ შემთხვევაში. პრინციპში არავინ არ არის გამოვათ თუ არა, მაგრამ ამ Steam machines რაც შეეხება აკეთებენ ძალიან ბევრ სხვადასხვა დეველოპერთან, უფრო hardware maker-თან ასე ვთქვათ, გააფორმეს კონტრაქტი, რომ გააკეთონ კონსოლი, როგორი სპეციფიკაციები უნდათ თვითონ, მოარგონ ეს SteamOS, Steam controllers და ეს კონსოლები უკვე შემოვიდეს თქვენთან ამბავში. და ეს იძლევა ძალიან დიდ დიაპაზონს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს device-ები ამათ ფასი არის რაღაც $200-დან 900 ბაქსამდე არის თუ რაღაც ეგეთი, ანუ სპეციფიკაციების განსხვავდება რა. ხო და მაგარ ექსპერიმენტს აკეთებს, ასე ვთქვათ, Valve თვითონ ამაში არ მონაწილეობს. ვიღაც ტიპებს უფორმებს კონტრაქტს, ესენი ერთმანეთს ასე ვთქვათ დახოცავენ, ნახავს ვთქვათ იუზერებში, ყველაზე ვთქვათ კარგი რომელი არის, ყველაზე მეც რომ მოსკითხულობენ, იმაში ჩადებს მეტფულს და გააკეთებს ახალ ტრენდს. სკარიერში მოხდება ეს. შეიძლება ეს არ მოხდეს, მაგრამ მგონია რომ ძალიან შანსია რომ ეს მოხდეს. ეს კიდევ ერთი მაგალითი არის, როგორ მუშაობს ინდუსტრია, რა ხდება კულისებში, რა ხდება ვთქვათ ამ პიქსელების და ლამაზ გრაფიკების და იმის უკან, ხალხი როგორ მუშაობს. აკეთებენ ესეთ რაღაცებს და ანუ ასეთი რაღაც რისკებს ინოვაციის და იმის გარეშე უბრალოდ ვერ იარსება. როდესაც ხარ დიდი კომპანია, იმიტომ რომ არ გაქვს იმის საშუალება, რომ რაღაც მაგალითად მილიარდი ჩავდოთ იქ რაღაცაში და ანუ პრინციპში არანაირი არ გვაქვს არგუმენტი რატო შეიძლება ამან იმუშაოს, მაგრამ აი მილიარდი ხარ ხო სამწუხაროდ ესე არის. ამ ყველაფერიდან გამომდინარე ამინა ვნიშნავ რომ ამ ინდუსტრიაში არ არსებობს რაღაცა ფორმულა. აი Flappy Bird-ი არის კაი მაგალითი, გამოვიდა ტოპებში იყო ძალიან დიდი ხანი, სანამ დეველოპერმა თამაში არ მოხსნა, რომ არ მოეცნა ტოპებიდან ჩამოვიდა და განაგიას გასდევს. უბრალოდ გააკეთებდა ალბათ მეტფულს, მაგრამ პრინციპში თვითონ ის ნაბიჯიც რომ ამან ეს ჩამოიღო და Electronic Arts უთხრა რომ თქვენ თვითი კომპანია ხართ და თქვენ კონტრაქტს არ გავაფორმებთ. მიუხედავად უფრო დიდი სახელი რა, შეიძლება მომავალში მეტი ფული მომდაქვს. ეს ერთ-ერთი პატარა, ასე ვთქვათ, კარგად გაკვილი ნაბიჯი არის მისი მხრიდან. ხო და Flappy Bird-ზე ანუ დაიდო ძალიან ბევრი სტატია, გაკეთა ძალიან ბევრი კლონი, ვიღაცამ გააკეთა for fun, which is, acceptable. ვიღაცამ გააკეთა იმის გაწვლით, რომ აი რაღაცა ახლა მე გავაკეთებ Flappy Bird 2-ს ან რაღაცას და რაღაც ფულს ვიშოვებ. არ ხდება ზოგადად ესე, ანუ ის რომ Flappy Bird-მა გაამართლა დღეს, ანიშნავს რომ შენ ხვალ გააკეთებ რაღაც მაგდაგვარ თამაშს და ის გაამართლებს. ეს ინდუსტრია არ მუშაობს ესე. რო შეხედოთ ნებისმიერი წარმატებული პროექტი ყოველთვის არის ორიგინალური და არის ძალიან მაგრად დაპოლიშებული და ნამუშევარი. თქვენ გაგიგიათ რომ თქვა აი Angry Birds-ი გამოვიდა
და მე რა ვიცი, თქვა Angry House გამოვიდა და ისიც არ ხდება რა ეგეთი რაღაცა. ხდება შემდეგი რამე, შეიძლება გაკეთდეს, შეიძლება შემოვიდეს რაღაცა თამაში, ახალი მექანიკა, მაგალითად ის, რომ რაღაცა მიფრინავს ეკრანზე და ამ ეკრანზე დაჭერით ეს რაღაცა ადის ზემოთ, როცა აუშვებ ჩამოდის ქვემოთ. ესეთი თამაში არის გაკეთებული მილიონობით. მაგრამ აქამდე არ ქონდა ხო ესეთი რაღაც ძალიან დიდი წარმატება. მოცეკვები გამოვიდა და ქონდა. ამას შეიძლება ქონდეს ძალიან ბევრი მიზეზი. აქ არ არის რაღაცა მაგიური ფორმულა, რომ აი მან ეს გაითვალა, გააკეთა და ეს გამოვიდა. ანუ ინდუსტრიაში არის ძალიან ბევრი ფაქტორი და ამ ფაქტორების რაოდენობა უბრალოდ არ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ეს ფორმულა შემოვიღოთ, ჩავიკეთოთ თამაში და დავიწყოთ რაღაც რობოტული დეველოპმენტი. ეს არ იმუშავებს არასდროს და ჩემი დიდი რჩევაა, რომ მასე არ მივუდგეთ ამ ინდუსტრიას. ერთადერთი გამონაკლისი ამ შემთხვევაში არის კომერციული სტუდიები და ამას საკითხით რატო? იმიტომ რომ მე მაქვს საშუალება რომ გავრისკო, რაღაცა გავაკეთო და მაინც არ მაქვს ასე ვთქვათ ძალიან დიდი ბიუჯეტი და ძალიან ბევრი დასაკარგი არ აქვს. და შენ როდესაც ხარ წამყვანი დეველოპერი სტუდიის რომელშიც დევს ბევრი მილიონი დოლარი, შენ არ შეგიძლია გამოხვიდე და თქვა რომ მოდი ახლა რადიკალურად განსხვავებული ჟანრი შემოვიღოთ, ეს ჩვენი მთელი ფრენჩაიზის სიკვდილები რაც გვაქვს ეგენი დავიკიდოთ და გავაკეთოთ რაღაც ახალი. ამისთვის ძალიან დიდი გამბედაობა საჭირო, რასაც ზოგი ანახებს ზოგჯერ და თემენ ეგეთ რამეს მაგრამ იშვიათად და გასაგები არის რატო? ეს ბოლოში კი პასუხი აუცილებლად. და გასაგები არის რატო? იმიტომ რომ იმ ხალხს აქვს ძალიან ბევრი კომერცია ზოგადად მუშაობს ესე. თამაშებში მით უმეტეს არ აქვს იმათ იმის საშუალება რომ ასე ადგენდა და გარისკომ პროსტა და თქვენ გაქვთ. იმიტომ რომ თქვენ ხართ ინდივიდუალურები. დღეს ეთლის. შესაბამისად, ხო, ისე და ისე არ ჩაიკეტოთ რაღაცა იდეებში. რეგიონებით რომ ინდუსტრიაში უნდა იცოდეთ რა ხდება, ამით არ გულისხმობ იმას, რომ აი წაიკითხეთ რა ტრენდია, ვთქვათ ეს არის, მოდი გავაკეთეთ ესე თამაში იმ ფორმულიდან გამომდინარე. არა, გულისხმობ უბრალოდ რომ ნახოთ ტრენდი, სად მიდის ინდუსტრია და ოპორტუნიტის დაინახოთ. სად შეიძლება გამოჩნდეთ და რა შეიძლება გამოიყენოთ. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ეს რაღაც ფორმულა უნდა გამოიყვანოთ და მაინ ფორმულით იხმოვანოთ. არავითარ შემთხვევაში ეს არის ძალიან დამაზიანებელი ამ საქმეში. არ გააკეთეთ ესეთი რამე. და ასევე გაითვალისწინეთ, რომ რადგან ინდუსტრია ესე მალე, ესე ჩქარა იცვლება, შემდეგი რაღაც რევოლუციური იდეა არ არის გამორიცხული, რომ იქნება თქვენი. იმიტომ რომ აი რაც Limbo არის, Braid არის, World of Goo არის, ხო აი რაღაცა პატარა თამაშებია, რამაც შემოიტანა ძალიან დადებითი რეაქცია და რა ვიცი, ძალიან მაგრად გაკეთებული თამაშებია. და შეიძლება ეს იყოს თქვენ ხო? ხო, ეხლა ერთი მომენტი მინდა ამოშნო კიდე და ამას შემდეგ სლაიდებში ვიძალოთ. ინდუსტრიას აქვს თავის მინუსები. ეს მინუსები მე მირჩენია გითხრათ აქ დღეს ვიდრე ვიღაცა ცოტა ნაკლებად ინფორმირებულმა ადამიანმა მოგახსენოთ პესიმისტურ შეფუთვაში და დააკარგინოთ მუღამის. ნაკლია ყველაფერს და მინდა რომ იცოდეთ ამის შესახებ, იყოთ მზად და არ შეგეშინეთ ამის. და ხო, ანუ გეყოლებათ გარშემო ხალხი, რომელიც გეტყვით, რომ რაღაცა არ გამოვა, რაღაცა არის ცუდი და ჯობია ამას თავი გაანებო. ეს ადამიანი დღეს ვიქნები მე თქვენთვის, სანამ მე გადავალ დადებით მხარეზე და მოგაწოდებთ ამ ინფორმაციას. მე აგიცით რატო არ უნდა მომისმინოთ ამ შემთხვევაში, ამ რამდენიმე სლაიდში. პირველ რიგში კომერციული ვითარება რო ავიღოთ სტუდიისთან, წარმოიდგინეთ თქვენ ხართ პროგრამისტი, პრედეშნიკი ან ვიღაცა, დიზაინერი, ვინც მუშაობს რაღაც სტუდიაზე. პირველ რიგში ძალიან ხშირად ხდება, რომ სამსახურიდან შეიძლება გაგიშვან, იმიტომ არ არის ცუდი კოდი დაწერეთ, არამედ იმიტომ, რომ ვიღაცა აღარაცხობს, რომ ხელს გადაიხადო, ან პაბლიშერმა გადააგდო, ან რაღაც ეგეთი. ამ ინდუსტრიაში ეს ხდება, ეს არის ნორმალური. კომერციულ ვითარებაში დიდ სტუდიებში, ეთლის. ანუ ეს შეიძლება ვიღაცამ გითხრათ, რომ ესეთი რაღაცა ხდება, ამას გეუბნებით მეც დღეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს აუცილებლად მოხდება იქ რომ იმუშავებთ. და სულაც რომ მოხდეს, თუ სადღაც კარგად გასმუშაობთ, იღებთ მაგარ გამოცდილებას
და ანუ ინერცია გაქვთ და ამას არ დაკარგავთ. ანუ ნუ შევშინდებთ ეს რაღაც. მეორე რიგში ამ ინდუსტრიას ახასიათებს overtime-ი ქართულად იქნება. overtime-ი არის ზოგადად როდესაც ანუ გაგმუშავთ 6-მდე და რეალურად დარჩით 9-მდე. ეს არის 3 საათის overtime. ძირითადად overtime-ზე ხალხს უხდიან ფულს. მაგრამ თამაშების ინდუსტრიაში ეს ისე არის. თამაშების ინდუსტრიაში როგორც წესი გძინავს ოფისში და უმეტესობა დიდ ოფისებს აქვთ vending machine როგორ არის ქართულად. აი რაღაც ის რო დგას რა, რაღაც მანქანა სადაც არის კოკოლების ნიკესები რაღაც მეგეთ რაღაცები. ეგენი არის ხოლმე როგორც წესი უფასოდ. და შეიძლება თავიდან გაგიხადოს რა მაგარი ოფისში მივდივარ, ეგ საქმე უფასოდ არის, კი, რაღაც ვარიანტი კი, მაგრამ მეორე რიგში ეს უფასოდ იქ იმიტომ არის, რომ თქვენ არ წახვიდეთ სახში. და არ გახვიდეთ გარეთ და ჭამოთ იქ და ექსპორტით და დაძინოთ იქ. შესაბამისად, overtime-ზე რაც უნდა დარჩეთ, ზედმეტ ფულ თამაში არ გადაგიხდიან. მე ამაში არ გულისხმობ იმას, რომ ხელფასები არის დაბალი. უბრალოდ ანუ იმუშავეთ გაცილებით ბევრს, ვიდრე იმუშავეთ სხვაგან. და ეს იცით რატომ მუშაობს? იმიტომ რომ ეს ინდუსტრია არის ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი ტიპი მიდის იქ, ოღონდაც მამუშავოთ და დავიძინებ ოფისში. ძალიან ბევრი ადამიანია ესეთი. და ეს მუშაობს, იმიტომ რომ ამ საქმეში ვერ იმოღვაწევებ, სწორედ ამ ენთუზიაზმის და საქმისადმი სიყვარულის გარეშე. და ანუ ეს მუშაობს აქ. ეს ამასაც overtime-ში ფულს არ გადაიხდიან. That's fine. და ასევე თქვენ შეიძლება მაგალითად გიყვართ Half-Life-ი, ან Mass Effect-ი, ან Assassin's Creed-ი და რეალურად გამუშავებენ Quake-ზე, რომელიც აგევასებათ. ანუ თამაშების ინდუსტრიაში მუშაობა არ ნიშნავს, რომ აუცილებლად იმ თამაშზე იმუშავებთ, რაც თქვენ გიყვართ. შეიძლება იმ თამაშზე იმუშაოთ, რაც არა მარტო აპატენტიურად განწყობილი მისადმი, არამედ ვერ იდან ამ თამაშზე. იმუშაოთ იმაზე. That's to be expected as well. ეხლა იგი ვითარებაზე რომ გადავიდეთ, ზოგადად როგორც წესი ბიუჯეტი არ გვაქვს, ან გვაქვს ძალიან პატარა ბიუჯეტი, ანუ დიდად ლიცენზიებს და 5 მილიონებს და რაღაცებს ვერ გადავიდით. ხელფასიც არ გაქვთ, იმიტომ რომ ხართ დამოუკიდებელი დეველოპერი და რაც გააკეთეთ და რაც გაყიდით, იმით იშოვით ფულს. შესაბამისად რაც ფიქსირებული და სტაბილური ხელფასი არ არის. და მარკეტი ასევე არის გადატვირთული, არის ბევრი კონკურენტი და ეს ყველაფერი არის ძნელი და შემაშინებელი. და ზოგადად კიდე გაითვალისწინეთ, რომ თამაშების ინდუსტრიაში მუშაობა არ ნიშნავს გართობას. ეს საქმე არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ მოითხოვს როგორც ტექნიკურ აზროვნებას, ასევე კრეატიულ აზროვნებასაც და დიდი სურათის დანახვას. და ანუ არ არის მარტივი, არ არის ეს რაღაცა, რომ ვთქვათ, საქართველოში იყო ხოლმე ტრენდი, ყოველი მეორე ფოტოგრაფი იყო რაღაც მომენტში, მეორე მომენტში ყოველი მეორე მოცეკვავი იყო რაღაც. არ არის მასე მარტივად ამის გაკეთება. მოითხოვს დროს, მუშაობას და ზოგადად არ არის მარტივი საქმე. და ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ვერ გაჩავთ. ეს არ არის მარტო თქვენზე. ზოგჯერ ხელსაწყო არ არის ისე კარგად გამართული, რომ თქვენ როგორც გინდათ, ისე იმუშაოს. ზოგჯერ დოკუმენტაციაში წერია, რომ ეს ესე იქნება, მაგრამ ამას რომ რაღაც გააკეთებთ, ესე არ იქნება, იმიტომ რომ არის ბაგი და ბაგები ხდება. და ეს სამშობლო დაკარგინოთ 3 დღე, მაგალითად. უაზროდ. ეგეც ხდება. ხო, ეს ყველაფერი უარყოფითი. ეხლა ვთქვათ, რომ ამ ყველაფერს გადავჭერდეთ, თქვენ თამაში მაინც გააკეთეთ. პირველი თამაში, თქვენი პირველი თამაში. ნუ 95%-იან გარანტიას მოგცემთ, რომ თქვენი პირველი თამაში არ იქნება ისეთი, როგორც წარმოგედგინათ. არ გამოვა ისეთი, როგორც გეგონათ. ალბათ თქვენი პირველი თამაში ძალიან მაღალი ალბათობით არ იქნება შემჩნეული თქვენი რამდენიმე მაღაზიის შეყარებულის და რა ვიცი, შოპის გარდა. და დიდი ძალიან ალბათობა იმისი, რომ თქვენ ფულს ვერ გააკეთოთ პირველი თამაში. And that's fine. იმიტომ რომ რაღაცას რო იწყებ, ესეთი რაღაცები მოსალოდნელი არის. მესმის შეიძლება ძალიან დიდი ენერგია ჩადეთ, დრო ჩადეთ და კრეატივი ჩადეთ ამ პირველ თამაში და ფიქრობთ, რომ ძალიან მაგარია, მაგრამ სამყარო ამაში არ დაგეთანხმებათ. და ესეთ რაღაცას უნდა მოელოდეთ, ამისთვის უნდა იყოს მზად, ესეთი რაღაცები ხდება. და ეს არ ნიშნავს, რომ თქვა თუ პირველმა თამაშმა არ გაამართლა, თქვენ ხართ ბანძი დეველოპერი. რო შევხედოთ კომპანიებს, ვინც დღეს არის წარმატებული,
თქვენ გონიათ რომ აი ვიღაცა პადულიდან ამოძვრა გააკეთა რაღაც თამაში და მილიონები შევა არა იმან პადულში გააკეთა მანამდე 20 სხვა თამაში რომლის შესახებაც თქვენ არ გსმენიათ და ვერასოდეს ვერ გაიგებთ იმიტომ რომ იმან გამოიარა ეს გზა და თქვენ დღეს მის შესახებ მარტო იმიტომ იცით რომ იმან მიაღწია წარმატებას 21 თამაშით ან 91 თამაშით და დამშინე 80 თამაში არ იცით და არასდროს არ გესმენდებათ ის არის ჩაძირული სადღაც მარკეტში არ ვაფშე არ დევს მომენტს შესაბამისად ეგეთ რაღაცებს ნუ შევუშინდებით ეხლა როგორ არ უნდა შევუშინდეთ მაგასაც გეტყვით დაახლოებით პირველ რიგში არ მოусმინოთ ხალხს რომელიც ესეთ რაღაცებს გეუბნებათ ამ შემთხვევაში მე მაგრამ მე ამას გავდეთ ინფორმაციის სახით ვიღაცა ამას გეტყვით მუღამის დაკარგვის სახით და ეს არ ნიშნავს რომ ეს ადამიანი არის გოროტი თქვენთვის უნდა ცუდი როგორც წესი ეგეთი ადამიანები არიან ყველაზე ახლო ადამიანები თქვენთან თქვენი მშობელი ან მეგობარი გეუბნებათ რომ ბიჭო შეეშვი მაგას რანუ აი რაღაცა სიხარ სახში რაღაცებს თამაშობთ ვერ გაიზარდე ან რაღაცა ის მას რეალურად გონია რომ შენ გიკეთებს კარგს ამას რო გეუბნება და გასაგებიც არის მაგრამ ერთი რამე გაითვალისწინეთ რომ ყველა საქმეში არსად არ არის გარანტირებული რომ რაღაცა გამოგივა არსად არ ხარ დაცული რაღაცისგან ხო ყველგან არის რისკი შენ თუ რაღაცის გაკეთება გინდა უნდა მიაწვე იმას ბოლომდე არ უნდა მოусმინო ხალხს რომელიც გეუბნება რომ ეს არ გამოვა იმიტომ რომ აქვს ორი ვარიანტი ერთი ვარიანტი არის რომ მოусმინო იმას და არ გააკეთო და მიიღებ აბსოლუტურად არაფერს მეორე ვარიანტი არის რომ გააკეთო და მიიღებ ან კარგ რაღაცას ან არ მიიღებ კარგ რაღაცას და ისწავლე და თუ საკმარისად მიაწვევი კარგ რაღაცას მიიღებ მაინც ბოლოს შესაბამისად არ მოусმინოთ ესეთ ხალხს და არ გეგონათ რომ ესეთი ხალხი აუცილებლად მოვა რაღაცა მტრული მხარისგან და ვიღაც ტიპი რომელიც შენ არ გევასება ის გეტყვის ამას არა ამას გეტყვის ყველაზე ახლო მეგობარი ან შეყვარებული ან ვიღაც ეგეთი იმიტომ რომ იმას უნდა შეთვის კარგი და ის არ არის საკვარისად ინფორმირებული ან უბრალოდ ნუ არჯერა რომ ეს გამოვა ეს არ ნიშნავს რომ ხალხს უნდა მოусმინოთ მიიღეთ თქვენ გადაწყვეტილება თქვენით თუ ფიქრობთ რომ საკმარისად გინდათ და შეგიძლიათ ამის გაკეთება გააკეთეთ ну, ძალიან ტრივიალურია, მაგრამ მაინც უნდა ჩამედო აქ. შეცდომებს არ მისცეთ უფლება, რომ გაგაჩერონ მუღამი და დაგარგინონ. შეცდომა არის ძალიან ჯანსაღი რამე. შეცდომებს ვინც არ უშვებს, ის არ აკეთებს, იმიტომ რომ იდეალური შანსი არ არის, იდეალური ადამიანი არის, რაც უნდა გააკეთო, შეცდომას დაუშვებ და თუ არ დაუშვებ ძალიან მაღალი ალბათობა იმის რომ გაგივარ და გაგიმართლა. აი შეგეძლო X-ში ჩაგეწერა 1 და 0, ჩაწერე 1 და არ იცოდი რატო ჩაწერე, აღმოჩნდა რომ 1 უნდა ჩაგეწერა. და გონია რომ გენიოსია, არ გენიოსი. შესაბამისად, შეცდომებს აუცილებლად დაუშვებთ, რაც უფრო მეტ შეცდომებს უშვებთ, ნიშნავს რომ უფრო მეტს ვითარდებით. მე რომ ეს შეცდომას დაუშვებ, მე ვიცი რომ აი ესე რომ გავაკეთე მოხდება ესეთი რაღაც. მე სოდა მაქვს, შენ რო შეცდომა არ დაგიშვია თქვა, ხო? შენ ეს არ იცი, ანუ მე შენზე უფრო ინფორმირებული ვარ. მეფიქრე რომ მე შეცდომა დაუშვებ, შენ საერთოდ გაიგეთები ეს. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც საქართველოში პრინციპში ცოტა კრიზისულია და რასაც დღეს ვთქვით რომ შევწავოთ. თქვენი თავი გარშემოიყრით with like-minded people which should be enjoyed. ხალხი რომელიც თქვენნაირად აზროვნებს, თქვენნაირი ტიპები, რომლებიც აწვევიან იგივეს რასაც თქვენ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რამდენიმე ფაქტორის გამო. აი მუსიკაში ვინც ინსტრუმენტზე უკრავთ, გამიგებთ რას გულისხმობთ. ანუ მაგალითად მე შეიძლება გიტარაზე უკრავდე რაღაცას და ნუ რაღაც იდეები მომივიდეს და ნუ რაღაცას ჩემთვის უკრავდე. აი როგორც კი დავждები მეორე გიტარისტთან ან ბას-პლეერთან ვთქვათ, ან ვიღაცასთან ხო ეგეთან ის რაღაცას ისეს დაუკრავს, რაც მე მომცემს იდეას. მე დაუკრავ ისეთ რაღაცას, რაც მიცემს იმას იდეას და ჩვენი მუსიკა საბოლოო ჯამში გამოდდება. იგივე ხდება აქ. ანუ ეს ხალხი, ეს არის ძალიან ვირუსული რამე, ან დადებითად ვირუსული რამე. მე რო დღეს რაღაცას ვიტყვი, იდეა მაქვს რაღაცა, ვიღაცა სხვა იტაცებს, ის ამას გააგრძელებს. ასევე მე თუ პრობლემა მაქვს, ან თქვათ თუ ცუდად ვთქვა დღეს თავს და ამინდა რომ დავანებო ამას. თავი ვიღაცა მოვა და მხარს ამას და მეტყვიში რომ ვატრაკ. თქვა. და პირიქით, რაც უფრო მეტი ხართ, მით უფრო ვითარდება ესეთი რამე. აი software-ში გაგივლებთ პარალელს, მაგალითად დღეს ის software იკაჩება, რომელსაც აქვს მაგარი community.
რასაც ქვია. რომელსაც აქვს ფორუმი ნავაროჩი, სადაც არის ბევრი ხალხი. იმიტომ რომ მე რაღაცა პრობლემა მაქვს, მე შევალდა ვიღაცა მექნება, ვინც მიპასუხებს. ვიღაცა მექნება, ვინც ვერ მიპასუხებს, მაგრამ გამიზიარებს, რომ მეც იგივე პრობლემა მაქვს და მოდი ეს რაღაცნაირად გადავჭრათ. თუ ეს community არ არსებობს, მაშინ ის soft-ი იძირება. რაც არ უნდა მაგრად დამუშავებული იყოს, იმიტომ რომ ვერ დაწერს soft იდეალურად, ხო? ანუ ეს ხალხი ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. და ძალიან მდიდარი, ასე ვთქვათ, ასეთი არის ჩვენთვის ყოველთვის. და ამ game jam-ის მიზეზი ერთ-ერთი ეს არის, რომ აი რაღაცნაირად ერთმანეთი გავერთიანეთ და ვიცოდეთ, რომ აი მე დღეს ვაკეთებ ამას, ვიღაც აკეთებს იმას და რაღაცას ჩამოვაყალიბოთ community, ასე ვთქვათ, ხო? ისე და ისე. შესაბამისად, შეიძლება მარტივად ჟღერს ეს, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და მინდა რომ სერიოზულად გაითვალისწინოთ და მივუყვეთ ამას. კიდევ ერთი მომენტი, როდესაც აკეთებთ თამაშს, ან მოგით იდეა, ხო? არ არის აუცილებელი, რომ ნოლიდან შექმნათ რაღაცა კონცეპტი, ან ჟანრი. ისე და ესე უყარებთ და არასდროს არ გულისხმობ, რომ რაღაცა დააკოპირო. მაგრამ, როდესაც მაგალითად გინდა ვთქვათ რაღაცა ვთქვათ double jump-ის მექანიკა გინდა, ხო? ანუ რაღაცა ახტა და ხაერში დააჭერე მეორეთაც ახტა. არ არის აუცილებელი, რომ ნოლიდან დაიწყოთ ამის გაკეთება. შეხედეთ სხვა თამაშებს, როგორ არის იქ გაკეთებული. ან კოდში ჩაიხედეთ, ან სულაც თუ ვთქვათ gameplay-ის ფილმი და გაინტერესებთ როგორ იქნება, შეხედეთ თამაშები წაითამაშეთ, სადაც ეს უკვე დევს. ანუ ეს ძალიან ბევრ დროს შეგინახავთ და ასევე მოგცემთ სხვა იდეებს. შეიძლება იმ double jump-თან ერთად არის რაღაც სხვა მექანიკა, რომელზეც საერთოდ არ გიფიქრიათ თქვენ. და ის იგდევს და ამას რო ნახავთ, მიიღებთ საბოლოო ჯამში უფრო მაგარ პროდუქტს, ვიდრე მიიღებთ მარტო რომ გეკეთებინათ. ისე და ისე, ანუ აი მესამე და მეოთხე პუნქტი რა გადაჭრილია ერთმანეთში მაგაგებით, რომ შენ რო თამაშს ქმნი, გამოიყენე სხვა თამაშების. გარშემო ეს თამაში სხვა იგივე სტილის, იგივე ფილმის თამაშებით. ეს მოგცემთ გაცილებით უფრო მდიდარ მაგარიდიას. ეს ჩათვალეთ, რომ მთელი დედამიწის მასშტაბით თქვენ იღებთ ყველასგან კარგ დადებით იდეებს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც მოგხსენეთ, ეს არის დადებითად ვირუსული ინდუსტრია და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს რაღაცა კონდეთ რა კავშირი ხალხთან ეგეთი. ასევე ერთ-ერთი ტრენდი, რაც ვითარდება ძალიან ჩქარა, არის ის, რომ იქნება ძალიან ბევრი ხელსაწყო, რომ დაგეხმაროთ რაღაცის გაკეთებაში. თქვენ არ გიწევთ ასემბლერში რაღაცის წერა დღეს უკვე. შეგიძლიათ ძალიან მარტივად მიიღოთ კარგი შედეგი, იმიტომ რომ ვიღაცამ როდესაც 10 წლის წინ იმუშავა და რაღაცა დაგიწერათ კარგი და თქვენ დღეს შეგიძლიათ გამოიყენოთ. ბევრიც არის უფასო. შესაბამისად, აი ის რომ მე მინდა მუშაობა, მაგრამ არ ვიცი that's not an excuse. იმიტომ რომ პირველ რიგში რო არის დაჯექი და ისწავლე, მეორე რიგში ეს არ არის ესეთი ძნელი და რთული, როგორც შეიძლება გეგონოთ. იმიტომ რომ ამ ხელსაწყოების მეშვეობით, აი წინა ლექციაც რო ავიღოთ, რა Unity, ძალიან ბევრი რაღაც არის მზა და კარგად გაკეთებული და შეგიძლიათ მცირე რაოდენობა ადამიანი, ან სულაც ერთმა კაცმა შეუძლია გააკეთოს კარგი თამაში. და კარგი თამაში არ ნიშნავს ძალიან მაგარ გრაფიკას, ძალიან ბევრ features და ასე შემდეგ. შეიძლება რაღაც კუბიკი დადიოდეს და იყოს მაგარი. ნუ, რაღაც მოთამაშეებს ეს გესმით ალბათ და ვინც მოთამაშე არ არის, დამიწერეთ, რომ ეს არის ეს. ხო, ანუ ისე და ისე ძალიან ბევრი ფორუმი არის და ადამიანების გაერთიანება არის, ვინც ამაში მოგეხმარებათ. არა მარტო საქართველოში, არამედ ინტერნეტშიც, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი არის, რომ ფიზიკურადაც რაღაც community იყოს. ანუ კომპიუტერთან ჯდომა და ფორუმზე კითხვა კარგია, ხო, კარგია რაღაცა, მაგრამ მაინც სასურველია, რომ ფიზიკური ხსის კონდეთ. და რას თავარია, აკეთეთ თამაშები, არასოდეს არ გაჩერდეთ. კეთებაში დაუშვებთ შეცდომებს, ისწავლეთ ახალ რაღაცებს და საბოლოო ჯამში მიიღებთ მაგარ პროდუქტს და ისე და ისე ნეტვორკიც იგულისხმება იმაში, რომ აუცილებლად კავშირი დაამყარეთ ხალხთან, ინდუსტრიაში ვინც მუშაობს, ვინც მოღვაწეობს. მოусვინეთ იმ ხალხს, გაიცანით, გაერთიანეთ. მე ცოტა დრო მეწურება, პრინციპში ძალიან ბევრი ვილაპარაკე. ვეცდები რომ ცოტა ჩქარა ჩამოვარო ამას. უბრალოდ ახლა მომავალში რაც ხდება, პირველ რიგში ინდუსტრია როგორც მოახსენეთ, იზრდება ძალიან ჩქარა. ამის პოპულარობა იზრდება, მოთხოვნილება იზრდება და ეს უკვე აღარ არის სიტუაცია, რომ იყო მარტო იაპონიაში და ამერიკაში და რაღაც თქვათ ინგლისში თამაშები იქნება საკმაოდ ღარიბ ან თქვათ ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებშიც. მაგალითები არის ჩამოწერილი, მაგალითად ინდოეთი, უკრაინა, სერბეთი, ხორვატია, პოლონეთი, ესპანეთი, სადაც ჩვენი
ჯგუფი ჯამპორფოლი მიდის პირველად 3 თვით, სწორმიგელი უკვე იყო, რაც კაი ნაბიჯია საქართველოსთვის. და ჩეხეთში, მაგალითად, ეს არ არის ამოწურვადი სია, არის სხვა ქვეყნების უბრალოდ ყველა არჩევენ. კიდევ ერთი რაც ხდება არის ის, რომ ციფრული ხდება უფრო პოპულარული ვიდრე ფიზიკური, ანუ უკვე დისკებზე და იმაზე არ არის, უკვე დისტრიბუცია მიდის ციფრულად თამაშების. რაც ხდის თქვენი თამაშის გატანას მარკეტზე გასცეთით ადგილს, თამაში ასევე ციფრული რადგან არის უჯებადი, შენახვა არ ჭირდება, არ დაძველდება და ასე შემდეგ. ასევე მუშაობა თვითონ ამ ინდუსტრიაში ადვილი არის მხრივ, რომ შენ შეგიძლია ერთი ქვეყნიდან გააკეთო საქმე მეორე ქვეყანაში, არ ჭირდება ფიზიკურად სადღაც ყოფნა. რაც ისე და ისე თქვენ საქმეს გიადვილებთ როგორც დეველოპერებს. როგორც მოგახსენებთ, კომერციული დეველოპმენტი ხდება უფრო და უფრო ძვირი და ამის მიზეზი არის ის, რომ თქვენ დღეს რო ითამაშეთ 2000 ბადრავიზი 14-ში რაღაც თამაში 15-ში მოვლოდებით უკეთეს გრაფიკას, მოვლოდებით უფრო მაგარ სტორის, უფრო რაღაც მსახიობი უნდა იყოს მაგარი, ანიმაცია უნდა იყოს უფრო ბუნებრივი, ყველაფერი უნდა იყოს უფრო მაგარი. ამას შეიძლება უფრო მეტი ხალხი, ამას შეიძლება უფრო მეტი ბიუჯეტი. რაც უფრო დიდი ბიუჯეტი არის, რაც უფრო იბერება ეს, მით უფრო მეტი რისკი არის კომერციული სტუდიის მხრიდან. მით უფრო იკეტება ის რაღაცა ჩარჩოებში, მით უფრო არ შეუძლია იმას გარიშვა, ან რაღაც ახალი ცდელობა. ეს ბადებს ბანს კომერციულ პროდუქტებს. თამაშებს არ დავასახელებ, იმიტომ რომ მექნება რა თქმა უნდა იქიდან აქტიური წინააღმობა, მაგრამ ხო, ბევრი კომერციული თამაში არის, მე ბრალად არ მევასწრებ. შესაბამისად, ესეთი ქვეყნები როგორც არის ეს გინდა ესპანეთი, ჩეხეთი და ასე შემდეგ და საქართველოც უფრო და უფრო მოთხოვნადი გახდება მომავალში ხვალზე. იმიტომ რომ თქვენ დღეს რო გადაგიხავთ $1000 საქართველოს ბაზარზე, ეს ხელფასი უფრო მისაღებია ვიდრე თქვათ ამერიკელი $1000 არ გაიგებს ამას, გაიგებს თქვათ 3000. და თუ ჩვენ ამას განავითარებთ და ხალხს ეცოდინება თავის საქმე, როგორც მოგხსენთ, პროდუქტი არის ციფრული, არანაირი მიზეზი არ არის იმისი, რომ თქვენ იჯდეთ ამერიკაში, შეძლებთ აქ და გააკეთებთ იგივე საქმეს, გააკეთებთ იქ 9-ჯერ უფრო ძვირად. შესაბამისად, ამ ქვეყანას მიმართავს ძალიან ბევრი დეველოპერი, ძალიან მალე, ძალიან ბევრი სტუდია. ეს მაგალითი არის მაგალითად Ubisoft-ი ბულგარეთში, ან Electronic Arts-ი ინდოეთში. ანუ ეს ხდება დღეს და უბრალოდ მინდა რომ ეს კარგებინოთ, რომ ეს არის ესე და ანუ შეგიქმნათ რაღაცა მიმართულება მაინც, რომ იცოდეთ, რომ მომავალში რაღაცა გეულდებათ, რაღაცა ხდება და არ არის, რომ აი დღეს მოხდით რაღაც პროსტა თამაში ისეთ პონში გააკეთეთ და ნუ ხვალ რა იქნება არ იცით. ხვალ იქნება ეს და ამისთვის თუ გინდათ იყოთ მზად უნდა დაიწყოთ ამის კეთება დღეს და ამის სწავლობა. და ხო ეს რამდენიმე დარჩა. ანუ ვორჯები. საქართველოს რატო უნდა დაინტერესოს საქართველოს ეს ყველაფერი? პრინციპში ეს თქვენ უკვე არ მოგმართავთ, მართავ უფრო სხვა კატეგორიის ხალხს, რომელიც ამაში შეუძლია ცვლილება შეიტანოს, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო თქვათ არც ისე ცვლილებები შეტანილი მათი მხრიდან. ეს ინდუსტრია არის მომავალი. ეს მომავალი ხდება და ჩვენ ან ამ მომავალს აუყვებით, ან ჩამოვრჩებით. ხო არ ძალიან განვითარებული ქვეყანა, ხო არ ძალიან რაღაცა წინ რაღაცა ევროპისკენ, ამერიკისკენ ხო არ? ხო, მაშინ ეს ინდუსტრია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვიცი, კითხვები გაჩნდება, მე თამაშს ვერ ვაჭმევ ბავშვს, ხო? ბაზარი არ არის, მაგრამ ცოტა ხანში აგიცნით რომ თამაშს ვაჭმევ ბავშვს, ვაფშეტა. დაგეცით რატო? ოცხახებში. და კიდევ ერთი რამე მნიშვნელოვანი ქვეყნის დონეზე არის ის, რომ თამაშების ინდუსტრია გადაჯაჭვული არის სხვა ბევრი ინდუსტრიასთან. ეს არ არის მარტო ცალკე მდგომი მედიუმი, რომელიც просто ქმნის რაღაც გასართობ პროდუქტს და всё. არა, თამაშები არის შერწყმული მედიცინასთან, სამხედრო ინდუსტრიასთან, даже ბიზნესთანაც. რამდენიმე მაგალითი ასე, ამას ახლა არ ჩამოვუყვები, უბრალოდ თამაშების მეშვეობით გაკეთა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი მაგალითად მედიცინაში, კერძოდ შიდსთან ბრძოლის ტექნოლოგიებში. ბიზნესებიც იყენებენ ამას ხალხის მოსაზრდად და რომ გაასწორონ უკეთესად თვითონ რასაკეთებს ეს ბიზნესი და შეფუთოს ეს თამაშებში. ნუ სამხედროზე აღარც ვიტყვი და განათლებაზეც ძალიან ბევრი თამაში არის. ერთ-ერთი ყველაზე
ახალი არის scribble notes, რომელიც არის თამაში, სადაც უბრალოდ შენ ტექსტს წერდა და რასაც დაწერე, ის ჩდება და spelling-ს ასწავლის ძალიან მაგრად, ანუ სწორედ რო წერონ ბავშვებს. და ძალიან მაგარიტულია სამწუხაროდ. მათ შორის მე ვითამაშე, მე spelling-ი არ მიჭირს, მაგრამ თვითონ თამაში არის მაგარი გასაგები. შესაბამისად ძალიან ბევრი სხვა გამოყენება აქვს თამაშს. ამას დავამატოთ ვირტუალური რეალობა, რაც საერთოდ ახალ რაღაცას ვადებს ძალიან მალე. შესაბამისად ეს ინდუსტრია რო ქვეყანაში ძალიან ბევრი განშტოება არის, რაც შეიძლება წახვიდე და განვითარდე. ამიტომ ქვეყნისთვის ეს არის ძალიან საინტერესო და საჭირო. და საბოლოოდ ჭამას რაც შეეხება გასაგებია რომ თვითონ თამაშს ვერ შევჭამთ, მაგრამ თუ განვითარდება თამაშების ინდუსტრია, პირველ რიგში იქნება რაღაცა ხელფასი, რომელიც შეიძლება ადამიანი მივიდეს, ეს გააკეთოს და ხელფასი ჰქონდეს და სახში ამ ხელფასით რაღაცა სხვა ჭამს ბავშვს და არა თამაში. მეორე რიგში აი ეკონომიკის ქვეყნაში შევხედოთ, არ არის აუცილებელი რომ საქართველოს თვითონ უხადოს ამ ხალხს ხელფასი. შენ რო ელემენტარულად რაღაცა წლების განმავლობაში ჩადო ამაში ინვესტიცია და ხალხს ასწავლო რაღაცა, ხო? მე შეიძლება ამ ხალხმა იმუშაოს უცხოელებზე. როგორც ვთქვათ, შსსში მუშაობდით, ჩვენ სხვა სტუდიაზე, ამერიკულ სტუდიაზე მუშაობდით ასევე, გეოპოლიტიკის გარდა. და ეს ფული შემოდიოდა გარედან, ეს ხელფასი ჰქონდა ქართულ ხალხს და ამ ქართულ ხალხს შეეძლო რაღაცა გააკეთებოდა ამ ხელფასს და ქვეყნის ბიუჯეტიდან ეს არც გადიოდა, ხო? მაგრამ შემოდიოდა. შესაბამისად კი თამაშებს ვარჩევთ ბავშვებს ესეთი გზით. კიდევ ერთი რამე გეოპოლიტიკაზე ძალიან ხშირად მესმის ცოტა მისინფორმირებული კითხვები იბადება ხოლმე და ამ კითხვებზე პასუხის გაცემა და იგივესი ცოტა როგორც მომბესდა და მინდა ერთი რაღაც აღნიშნო გეოპოლიტიკი არ იყო თამაში გაკეთებული იმ მიზნით რომ ყოფილიყო Call of Duty-ს კონკურენტი, ან იმ მიზნით რომ ყოფილიყო შეკრული პროდუქტი, დასრულებული რომ ხალხს ეს ეთამაშა. არა, გეოპოლიტიკი იყო წამოწყება წინამთავრობის პროექტის, რომლის მიზანიც იყო რომ აქ უბრალოდ თამაშების ინდუსტრია განევითარებინა. იმ მთავრობამ ეს დაინახა, მე ძალიან გამიგვირდა პირადად, მაგრამ დაინახა და ყველანაირად გვიწყობდა ხელს, რომ ეს გვესწავლა და ეს გავეკეთებინა. ნუ მთავრობა შეიცვალა რაღაცები აერია და ჩაკდა ეს მოძრაობა, არ ვიცი რატო, მაგრამ ჩაკდა. რაღაც დონეზე, რა თქმა უნდა, ჩაკდაში არ გულისხმობ რომ ეს ყოფილი, იმიტომ რომ ჩვენ გავართ დღეს აქ, ერთი სტუდია უკვე იყო ესტონეთში, მეორე მიდის ეხლა და ანუ რაღაცა ხდება, მაგრამ მთავრობის მხრიდან ეს რაღაცა რაც იყო, ისეთი აღარ არის. და ნუ ხო, ამის ზეზების გამო სასურველია რომ ეს რაღაც ისევ გადაეხედოს ამას. და ესეთი დამატებითი ისინი რაც აქვს დადებითი ამას არის რომ მედიუმი არის ძალიან მაგარი, შეგვიძლია ბავშვებს არ ვასწავლოთ რაღაცა დადებითი თამაშების მიხედვით, იმიტომ რომ თამაშით ეს არ არის მარტო ესე ბავშვებს უბრალოდ თამაშები უყვართ და წიგნები არ უყვართ, არა ეს ფსიქოლოგიურადაც ესე არის თამაში, თამაშობ გამახსოვრებს ძალიან მაგრად რაღაც კონცეფტებს და პატარა ბავშვებს ეინებოდა რომ სკოლაში რომ გააკეთო საგამომძიებო თამაშები ძალიან ძლიერი მედიუმი არის. ყველანაირ წიგნს და ყველანაირ დავალებას და ეგ რაღაცებს ჯობია. ამას არ ამბობ, იმიტომ რომ რაღაც ვითამაშოთ გავერთოთ და არ ვისწავლოთ, არა პირიქით. განათლება არის ძალიან მაგარი რაღაცა და თამაში შეიძლება მივახციოთ გასწრებით სწრაფ და მაღალხარისხიან შედეგებს, ვიდრე სრული სისტემით რაღაცა ნაცრისფერი წიგნებით და ესეთი რაღაცები. ასევე რა თქმა უნდა კულტურის განვითარება შეიძლება, ქართული კულტურის ექსპორტი შეიძლება თამაშების მიხედვით ძალიან მარგევად. და ნუ სარეკლამო ინდუსტრიასაც წაადგება ძალიან მაგრად, მაგრამ ნუ ეს არის ესეთი მეორადი მიზეზები, რადგანაც არის ეს ინდუსტრია მაგარი. საბოლოო ჯამში რასაც აირჩევთ თქვენ დღეს ან ხვალ ან ზოგადად ამ ინდუსტრიის შესახებ ეს არის თქვენი არჩევანი. კარგად დაფიქრდით, ინფორმაცია მოიძიეთ. ეს არ არის რაღაცა უიმედო და რაღაც უმომავო ინდუსტრია, არის პირიქით და ძალიან მაგარი არის ამაში მუშაობა, მინდა გითხრათ და ავე, შეესწარეთ.